Ժուրնալիստի Դեյա Մանագաձե ერთ-ერთია იმ მოქალაქეს შორის, რომელმაც თავისუფალი მიმოსვლის პირობებში ევროპის 4 ქვეყანა ნახა. დღეს ვიზა ლიბერალიზაციიდან 1 წლის თავზე იმ სიკეთეებზე გვიყვება, რამაც მისთვის ქვეყნიდან გასვლა გაამართლა. ვიზა ლიბერალიზაცია მომცა ის საშუალება, რომ რამოდენიმეჯერ მომენახულებია ევროპის რამოდენიმე ქვეყანა, ვისარგებლი აბსოლუტურად დაუბრკოლებლად, ანუ რაიმე პრობლემა საზღვარზე არ შემხვედრი არც ერთ ქვეყანაში. ეს არის ძალიან კარგი საშუალება საქართველოს მოქალაქეებისთვის. ვისურვებდი, რომ შევინარჩუნოთ ეს საჩუქარი, ესე ვთქვათ, ევროკავშირის და რაც შეიძლება დიდი ხანი და რაც შეიძლება ბევრმა ადამიანმა ისარგებლოს ამ სიკეთით, ნახოს თუ როგორ ცხოვრება არის ევროპაში, როგორ არიან იქ ახალგაზრდები, რა ინტერესები აქვთ, რა ტრადიციები აქვთ, როგორია მათი ყოველდღიური ცხოვრება. უბრალოდ გაერთონ და ისიამოვნონ ევროპით. შენგენის ზონის ქვეყნების კარი საქართველოს მოქალაქეებისთვის ზუსტად 1 წლის წინ, 2017 წლის 28 მარტს გაიღო. ფაქტს მნიშვნელოვან მონაპოვრად აფასებენ ოპოზიციაში, თუმცა ამბობენ, რომ ჩვენმა სახელმწიფომ თავისუფალი მიმოსვლით გამოწვეული სიკეთეების სათანადოდ ვერ გამოიყენა. ხელისუფლებას არანაირი ნაბიჯები არ გადაუდგია რეალურად იმისათვის, რომ რაციონალურად და რაც შეიძლება ქმედითად გამოყენებია ჩვენს მოქალაქეებს, თქვათ, ამ კანონით სარგებლობის უფლება, არაგეგმიერად, ანუ ფაქტურად სახელმწიფოს მონაწილეობის გარეშე ინდივიდუალურად მოქალაქეები ცდილობენ სამწუხაროდ მიწევს ამის თქმაც, რომ თავი გადაირჩინონ და მხოლოდ მოქალაქეების ნებაზე არის ეს დამოკიდებული, თქვათ, უვიზო მიმოსვლა და სახელმწიფოს მხრიდან არანაირი ნაბიჯები არ იდგმება. მეცაც გეტყვით, არაერთხელ ალბათ ჭალებში მივიღეთ გაფრთხილება ევროკავშირის რიგ წარმომადგენლებიდან, რომ იმ შემთხვევაში, თუ საქართველოში დემოკრატიული, ესე რომ ვთქვათ, გზით არ წავა ხელისუფლება და საქართველო არ გააგრძელებს დემოკრატიისკენ და ევროპისკენ წინსვლას, უვიზო მიმოსვლის საკითხებიც გადაიხედება ალბათ. საკითხის მიმართ კრიტიკულები არიან ნაციონალურ მოძრაობაში. გიგა შუშანია ამბობს, რომ უვიზო მიმოსვლის პირობებში პოლიტიკური თავშესაფრის მაძიებელთა სტატისტიკის ზრდა ქვეყნის არასწორი ეკონომიკური პოლიტიკის შედეგია. ვიზა ლიბერალიზაცია ზოგადად საქართველოსათვის და ქართველი ხალხისათვის არის უდიდესი მონაპოვარი. ეს არის ხელშესახები შედეგი, ერთ-ერთი პირველი, რომელიც საქართველო მიიღო ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე. სამწუხაროდ, ქართული ხელისუფლების ეკონომიკურმა პოლიტიკამ ამ ქვეყანაში უმძიმესი პირობების გამო ძალიან ბევრი ადამიანი იძულებულია, რომ ჩვენ ქვეყნიდან გაიქცეს. საკმაოდ იმატა პოლიტიკური თავშესაფრის მომთხოვნთა რიცხვა და სხვათა შორის ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში ძალიან ბევრი სასამართლო პროცესი უკვე მოიგეს ამ ადამიანებმა და მიიღეს პოლიტიკური თავშესაფარი. აქედან გამომდინარე, ამ პირობების გამო ძალიან ბევრი ადამიანი მიდის და იძულებულია დაარღვიოს ეს შესაბამისი წესები. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან ცუდი. ჯერჯერობით შეჩერების მექანიზმის საფრთხე არ არსებობს, უბრალოდ ეს ქვეყნები შეშფოთებას გამოხადამენ აი ამ სტატისტიკის გაუარესების გამო. აქედან ეს არის სიგნალები საქართველოს ხელისუფლების მიმართ და ისინი მოუწოდებენ საქართველოს ხელისუფლებას, რომ მეტი უნდა გააკეთონ კრიმინალთან ბრძოლასთან მიმართებაში. იმათ კარგად იციან, რომ ხელისუფლება კრიმინალებთან თანამშრომლობს და ძალიან ბევრი კანონიერი ქურდის დეპორტაცია, როდესაც ხდება, ქართული ხელისუფლება მას დაკავების გარეშე აცილებს საზღვრიდან და ისინი შემდგომ ევროპაში ხდებიან. ვიზა ლიბერალიზაციიდან 1 წლის თავზე შეფასებების გაკეთებისას საკითხის პოლიტიკურ ჭრილში განხილვა მართებულად არ მიაჩნიათ ხელისუფლებაში. ოთარ ლორთქიფანიძე მიიჩნევს, რომ ხარვეზების მიუხედავად თავისუფალი მიმოსვლის საკითხი საფრთხის ქვეშ არ დგას. მე ვფიქრობ, რომ არ იქნება უპირიანი, რომ ეს საკითხი პოლიტიკურ ჭრილში განვიხილოთ, იმიტომ რომ რეალურად საქართველოს ვიზა ლიბერალიზაციის პროცესი საფრთხის ქვეშ არ დგას, რა თქმა უნდა, თუმცა არსებობს გარკვეული რაღაც ხარვეზები, რომელიც ჩვენი მხოლოდ ჩვენი პრობლემა არის, როგორც მოქალაქეობის, საქართველოს მოქალაქეობის, და ეს მე ვფიქრობ, რომ მოქალაქეობრივი ცნობიერების ამაღლების პრობლემა უფრო არის, ვიდრე რაღაცა სახელმწიფოებრივი ბრალეულობა, ან თუნდაც პოლიტიკური. რომ ეს არის ჩვენი ხელისუფლების ერთ-ერთი ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი წარმატება, როდესაც ჩვენ მოქალაქეებს აქვს საშუალება მიიღონ ევროპული გამოცდილება, თუნდაც როგორც ტურისტული თვალსაზრისით, ისე სავაჭრო პროცესებისთვის, საგანმანათლებლო კუთხით, და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი მიღწევა და ის გამოწვევა, რომელიც ჩვენ წინასაარჩევნო თქონდა. ნუგზარ კოხრეიძე ერთ-ერთია მათ შორის, ვინც თავისუფალი მიმოსვლის ყველა მხარეს სიღრმისეულად იცნობს. ოხრეიძე ვიზა ლიბერალიზაციის საკითხებში რიგი პრობლემების მიუხედავად ოპტიმისტურად არის განწყობილი. ამბობს, რომ თავისუფალი მიმოსვლის პირველ წელს ხარვეზები ბუნებრივად ახლავს თან,
და დრონსთან ერთად მოქალაქეები ამ შესაძლებლობის სწორად გამოყენებას შეეჩვევიან. საქართველოს მოქალაქეებს მიეცათ შესაძლებლობა ნაკლები, ასე ვთქვათ, რიგებით, ნაკლები დოკუმენტაციის შეგროვებით გადალახონ შენგენის ზონა. რა თქმა უნდა, პირველმა წვეულმა აჩვენა ის, რომ არის ძალიან ბევრი დარღვევები ამ ვიზა რეგულაციების, თუმცა ვერ ვიტყვით, რომ ჯამში ეს არის კატასტროფული მაჩვენებელი. ალბათ შეიძლება ეს დავაბრალოთ პირველ წელს ამ ვიზა ლიბერალიზაციის, მომდენო წლებში ალბათ იქნება უფრო კლება ამ პროცესების არასწორად გამოყენების თვალსაზრისით, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ყველა მოქალაქემ, ვინც გამოიყენა ვიზა ლიბერალიზაცია, მიხვდა რამ ხელა დიდი სიკეთე აქვს იმ პროცესს, რასაც ქვია თავისუფალი მიმოსვლა. ვიზა ლიბერალიზაციიდან ერთი წლის თავზე ჩვენს ქვეყანას აქვს ევროკავშირის წევრი რამდენიმე ქვეყნის მითითება და ჰყავს 200 000-მდე მოქალაქე, რომელმაც საზღვარი თავისუფალი მიმოსვლის პირობებში გადაკვეთა.